მაშასე ჩვენი გადაცემის დღევანდელი უსაყვარლესი სტუმრები ავთანდილი და მარიამი მორიგი გამოწვევისთვის ემზადებიან მზად ხართ მეგობრებო. რა უნდა მზად ხო? დრენი და ეს გამოწვევა. და არ ვიცი, მაგრამ მზად ხო? ეს გამოწვევა. კოლგოტი და სანთელი, კოლგოტი ქართულია, ხო ხო ქართული. როგორ არის? დიზაინერისგან წელწინდა. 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 წელწინდა და სანთელი. და ეს რა არის? ბარძაღწინდა? მეგობრებო, ახლა მე თქვენ აგიგეთ. ბარძაღწინდა გამოდის. ბარძაღწვივ ბაყწინდა. შეიძლება ასეც ითქვას. უნდა შევყოთ ძალიან დიდი ფოტი შეაი. მე აგიხსნით წეს. იოგას კი ვარჯიშ. თქვენ ამ შემთხვევაშიც მოგიწევთ თქვენს ულამაზეს თავებზე ჩამოიცვათ დაახლოებით აი ამ კონდიციამდე, შემდეგ ხელით უნდა დაიჭიროთ, უნდა გაიქაჩოთ, მიხვიდეთ მაქსიმალურად ახლოს სანთელთან, სადამდეც მოახერხებთ და შემდეგ უნდა ჩააქროთ სანთელი. დიახ. თუ შეიძლება ბაყწინდა თუ წელწინდა რომ მოვირგოთ. მოვირგოთ. თუ მომიხდება, მაგრამ აპირებს მართლა ვერ ხვდები. კარგი. აბა. მიცა, საიდან უნდა დავიწყო? მაგრამ მარიამს დაეხმარო, არ იქნება ორი. აშკარად. დიდი მეგობრებო. ავთი ჩამოვიდა. ვიღაცას მაგონებს. სანთელი. ვიღაცას მაგონებს. მე თვალებზე ჩამომდის. ავთანდილია. ავთანდილ. მეგობრებო, ვინც ახლა გადმორთო იმათვის, ეს ავთანდილ ცქვიტინიძეა. მარია, ყوار მოგეხმა. მარია, ყველაფერი გიხდებათ, ხალხო, ყველაფერი გიხდებათ. როგორ გატყობები და დაწინდია. როგორ გავიხდეთ, მარია? როგორ გავიხდეთ? ვინ გაგაცევთ? ვერსად ვეღარ გაგვექცევით. ახლა დავითვლი, ერთისას მარია მიიწევს უკვე გამიშვი. გული მივდის უკვე. დავითვლი 3-დან 1-მდე და თქვენ შეგეძლებათ დაიწყოთ. 3, 2, 1. წავიდა. იდეა კარგა კარგა ჩაკრო იმან ჩაკრო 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 ერთი ამ ბაში არა ზუსტად როგორი შეერვა სოდნია მე საკურები წიგამძურა უკვე არა უშავს ვარჯიშობაც ხო ვარჯიშობაი გამოშრობაზე ვარ და მჭirdება ესა ოჩა ხაი სტორის ცხოვრების წესი როგორი მნიშვნელოვანია გამომწოთ ერთით 100 100 100 100 100 ათანაბრდა ესე იგი